ყველა მოვწამლულ ვართ რაღაცით ცხოვრებაში ერთხელ, ხო? ხან კვერცხით, ხან პამიდრით, ხან რა ვიცი. ესე იგი, პირველად, როდესაც მე მოვიწამლე ესე და უკაცრავად, მაგრამ დილამდე ცუდად ვიყავი და აი უკაცრავად, მაგრამ კუჭის წვენი რო ამოგდის და აღარაფერი აღარ დარჩა ორგანიზმში და ყველაფერი ვცადე. ეს იყო პირველი პერიოდი და უცებ გამახსენდა, რომ მე მაქვს სახლში ბაო, ხო? და მეთქი ამასაც ვსინჯავ დილამდე მე უკაცრავად, მაგრამ ვიყავი ტუალეტში. და ესე იგი ერთი დალევა და რაღაცა უკეთესად ვიგრძენი თავი, მაგრამ უკაცრავად მერე მაინც ამერია გული და მორჩა, აი ერთხელ მოხდა ეს სანამ ეტყობა ნაწლავებზე იმუშავებდა და რაღაცა მერე დავწექი და დავიძინე. აი ეს იყო, არ ვიცი, მეთქი ესეთი რამე სახლში მქონდა და მე როგორ ყველაზე გვიან მოუტვინე. ეხლა ჩემი გოგონა იქნება, ჩემი შვილი იქნება თუ იმის შემდეგ რამდენჯერმე მოხდა ესეთი შემთხვევა, მეგობრებო, თქვენს ახლობლებს ყველას ურჩიეთ, თუ მსგავსი სიტუაცია ექნება და რაღაცით მოიწამლებით, თქვენ ჯვარი გწერია, თქვენი ოჯახის წევრები, ახლობლები ან მომხმარებლები, ბაო ურჩიეთ ეგრევე უპირობოდ. აი ჩემი შვილები როგორც კი რაღაც დალევენ თუ არა, მორჩა ეგრევე დამთავრებულია ეს პრობლემები და იწובה ადამიანი და ისვენებს. იმდენად სწრაფად მოქმედებს ამ მიმართულებით..